იაპონიაში, ქალაქ ტოკიოში გამართულ საერთაშორისო გამოფენაში FOODEX Japan 2025-6-მა ქართულმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით და სოფლის განვითარების სააგენტოს ორგანიზებით ქართულ პავილიონში წარმოდგენილი იყო კომპანიების Aquageos, Skulas, Geonaturals's, AgroLane's, AgroLine'ისა და Geoflowers's სტენდები. გამოფენის ვიზიტორებს საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ ქართული კომპანიების წარმოებულ პროდუქციას, ლურჯ მოცვს, კაკალს, თაფლს, წყალს, წვენებს, ჯემებსა და კომპოტებს. FOODEX Japan აზიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი საერთაშორისო გამოფენაა. ქართულ სტენდზე წარმოდგენილი ყავს 6 ქართული კომპანია სხვადასხვა ქართული პროდუქციით. საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობის მიღება მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ქართულ მეწარმეებს, აწარმოონ უფრო მეტი ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი პროდუქცია, მოახდინონ ბაზრების დივერსიფიცირება და გაზარდონ საკუთარი საექსპორტო შესაძლებლობები. იაპონიასთან კარგი და წარმატებული ურთიერთობა არაერთ სარგებლობას მოუტანს ჩვენ ქვეყანას, მით უმეტეს იაპონია არის კვების ინდუსტრიაში, ფიქრობ, ერთ-ერთი გამორჩეული ბაზარი, ძალიან დიდი დაინტერესებულები არიან ახალი პროდუქტების მიმართ და ჩვენ სწორედ ესეთი ტრადიციული პროდუქტებიც აქვს და ასევე რაღაცა საინტერესო ახალი პროდუქტებიც არის წარმოდგენილი. პირველად არის ჩვენი კომპანია წარმოდგენილი იაპონიაში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ პოტენციური მყიდველების პოვნას და ექსპორტის განხორციელებას იაპონიაში ამავე სეზონზე. სოფლის განვითარების სააგენტოს დახმარებით ჩვენი კომპანია დღეს თავისი პროდუქციით წარმოდგენილი არის იაპონიაში გამოფენაზე, ერთ-ერთ უმსხვილეს გამოფენაზე აზიის ქვეყნებში. შესაბამისად, ჩვენი ექსპორტის განვითარებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი როლი მიუძღვის სახელმწიფოს ჩართულობას.